Happy New Year, teacher. Wish you all the best. ოი, შენ ჩოკოლადი მოიტანე, გოგო. <laughs> I think my diabetes is getting worse today. <laughs> Have a seat. აუ, მესმე ხელცარიალი მომიწია მოსვლა. Sorry. არა უშავს თეკლე, მთავარი გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ რომელი გირჩევნიათ. გული გაქვს სავსე. ბიჭებით. Okay, let's begin our lesson with some speaking exercises, like we always do. გაიგე ხო თეკლე რაც თქვა? დღეს ადრე გაგიშვებთო? კი, მესმის ყველაფერი. კარგი, ანასტასია, tell us please, how was your day today? It was stressful, especially when I met this girl right there. Tekla, was it stressful for you too? გადასახადს როდის მომიტანო გეკითხება. თუ მარაო. კარგით გოგოებო, დღეს სიტყვებზეც უნდა ვივარჯიშოთ ჩვენ ტესტებით, მანამდე ორი წუთით გავალ რა. My daughter has a fever. I should check on her. Okay. აუ, რა თქვა ბოლომდე ვერ გადავთარგმნე. რა და რომუელ გაკვეთილი უნდა აუხსნა სკლეროზზე ინგლისურადო. მოვედი. She's better now, but I'm still nervous. აუ, მას ბებია ჩემსაც ჭირდა ეგ და გარდაიცვალა. ძალიან ცუდი რაღაცაა.